84 წლის კაპრალი თეიმურას ორთავიძე დღეს საკუთარ სოფელში დაკრძალეს. სოფელ ენისელში გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახს მიუსაძიმირა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ, პარლამენტის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილმა, ყვარლის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარ დეპუტატმა მარიკა ვერულაშვილმა და გუბერნიისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. სამგრობია, რომ ცერემონიალი სამხედრო წესის დაცვით მიმდინარეობდა. ავღანეთში დაღუპული 84 წლის კაპრალ თეიმურას ორთავიძეს გარდაცვალების შემდეგ წმინდა გიორგის ღირსების ორდენი მიენიჭა. ამძიმირებ მთელ საქართველოს, ეს ძალიან დიდი დანაკარგია ჩვენი ქვეყნისთვის, კერძოდ ყვარლისთვის. ეს არის უკვე მეორე ჯარისკაცი ამ სოფლიდან, სოფელ ენისელიდან, ვინც ბოლო წლებში შეეწირა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი შვილების უკეთეს მომავალს. ალბათ შემთხვევითი არ არის, რომ ამ შვიდი გმირის დაკრძალვა დაემთხვა ამაღლების უწინვალე დღესასწაულს. საქართველოში ალბათ ყველა ოჯახში ასეთი დიდი გლოვა. ჩემი მოსწავლე იყო ისეთი კარგი ბავშვი, ისეთი ძლიერი, წესიერი, აი უწესიერესი ბავშვი იყო. რა ვიტყოდ მე? გმირულად დაამთავრა თავისი სიცოცხლე.